კვარაცხელიას ტრავმა და კრიტიკა. ქართველების ყველა მომენტი ჟირონასთან. არსენალით გამოწვეული გაღიზიანება, მამარდაშვილის სატრანსფერო მდგოამრეობა და ქართველების ტრასფერები. ამ და სხვა სიახლეების სანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. მანამდე ტრადიციული მადლობა თქვენ აქტიურობისთვის, ობიექტური კომენტარებისთვის და ლაიქებისთვის. ახლა გიგეთყვით, რომ ნაპოლიმ პრესეზონზე მორიგი ამხანაგური შეხვედრა ჩაატარა, სადაც ესპანურ ჟირონას პენალტების სერიაში მოუგო. რუდი გარსიამ გუნდი თავიდან გადახალისებული შემადგენლობით ათამაშა. წამყვანი ფიგურები კი თამაში მხოლოდ მე-60 წუთიდან ჩართო, მათ შორის ხუიჩა კვარაცხელიაც, რომელსაც რამდენჯერმე ესპანელებისგან ფეხში მოხვდა, რის გამოც კვარამ მარცხენა მუხლზე მცირე დაზიანება მიიღო. მიუხედავად იმისა, რომ მოედანზე ბოლომდე დარჩა, პენალტების დროს ქართველმა ფეხბურთელმა მინდორზე სამედიცინო პერსონალის ჩარევა მოითხოვა. შემდეგ სკამზე კოჭლობით დაჟდა, მოედანი კი მუხლზე ხინულით და სახვევით დატოვა. მისი მდგომარეობა უახლოეს დღეებში შეფასდება. Sky Sporti იტყობინება, რომ ხვიჩას მუხლში უბრალოდ დარტყმა არ მიუღია და დაჭიმულობაც აღინიშნება. მას სამედიცინო გამოკვლევა სავარაუდოდ დღეს ჩაუტარდება და ტრავმის ხარისხიც დაზუსტდება. მიუხედავად იმისა, რომ წესით ტრავმა სერიოზული არ უნდა იყოს, შესაძლოა 6 აგვისტოს აუგსბურგთან დაგეგმილი შეხვედრა ქართველმა გამოტოვოს. ამასთან ნეაპოლელი ჟურნალისტები, რომლებიც ხვიჩა კვარაცხელიას დადებითი შეფასებებით გამოირჩევიან, აღნიშნავენ, რომ ქართველს გოლის გატანა ბოლო დროს ვარჯიშებზე უჭირს. ჟურნალისტი პაულო დელ ჯენიო აღნიშნავს, რომ კვარამ ბოლო დროს მიზანი დაკარგა. კომენტარის მოსმენამდე, თუ მოგწონს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე არხი. თქვენი დახმარებით ვიდეოს მიზანია 1000 ლაიქი. ახლა კი მოუსმინოთ იტალიელ ჟურნალისტს. დაესწარი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს. კვარაცხელია ფენომენია და ამაზე საუბარი არც არის. მისი თამაშის ყურება ყოველთვის ფანტასტიკურია, მაგრამ უკვე რამდენიმე თვეა, ასევე ბოლო ვარჯიშებზე, რაც ვნახე, ცოტათი მიზანი დაკარგა. ცხადია, მიზანს გაასწორებს და ისევე დაიწყებს გოლების გატანას, როგორც გასული სეზონის პირველ ნახევარში და მეორე ნაწილის დასაწყისში, მაგრამ ეს შევამჩნიე და უნდა მეთქვა. დაწერეთ კომენტარებში, ეთანხმებით თუ არა იტალიელ ჟურნალისტს. მანამდე კი შეგახსენებთ, რომ ხვიჩა კვარაცხელიამ გოლი ბოლოს 19 მარტს ტორინოსთან გაიტანა პენალტით. ღია თამაშიდან კი ქართული ვარსკვლავის ბოლო შედეგიანი დარტყმა ბერგამოს ატალანტას წინააღმდეგ ფიქსირდება, როცა რამდენიმე მცველის გარემოცვაში გაიბრწყინა და როგორც შემდეგ გაირკვა, სერიას სეზონის საუკეთესო გოლი გაიტანა. შეგახსენებთ, რომ ნაპოლი სერიას პირველ ტურში 19 აგვისტოს სტუმრად გიორგი კვერნაცის პროზინონეს შეხვდება. ცნობილმა იტალიურმა გამოცემამ კი არსენალის ინტერესის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე დაწერა. შეგახსენებთ, რომ კვარაცხელი არსენალს ბრიტანელმა ჟურნალისტმა სტივ კეიმ დაუგავშირა. მის ინფორმაციით, ნაპოლის ქართველი ფეხბურთელი მეთობეების ინტერესის სფეროშია მოქცეული და შესაძლოა ამ ზაფხულს მისი გადაბირება სცადონ. კვარაცხელიას ყოყმანი არ დაუწია, როცა ნიუკასლს დაუგავშირეს. არსენალის ინტერესზე დაწყებული საუბრის გამო კი გაღიზიანებულია. ნაპოლისთვის კვარახელ შეუხებელია და ყოველთვის ასე იყო. მისი ნებისმიერი მსურველი ერთი და იმავე პასუხს მიიღებს და ეთქვიან, რომ ის არ იყიდება. კვარაცხელიას აურელიო დე ლაურენტისი იცავს, რომელსაც მასში ყველაფერი მოსწონს. სტილი, თავაზიანობა, განათლება და რა თქმა უნდა ის, რასაც მოედანზე აკეთებს. თუ ნაპოლის მედროშე დასჭირდება, ხვიჩა ერთ-ერთი კანდიდატი იქნება. თქვენ რას ფიქრობთ კვარას გარშემო გავრცელებულ სატრანსფერო ჯორებზე? რამდენად ცუდად ან კარგად აისახება ეს ქართველზე? ახლა კი სანამ ჟირონასთან დაპირისპირებაში კვარას მომენტებს ვნახავთ, გეტყვით, რომ გიორგი ჩაკვეტაძის ტრანსფერი უოტფორდში დადასტურდა. Hello Watford fans, my name is Georgi Chakvetadze. ინგლისურმა კლუბმა ამის შესახებ განცხადება ოფიციალურად გააკეთა. 24 წლის ქართველი შემტევი ნახევარმცველის ტრანსფერზე უოტფორდმა ბელგიურ გენტთან შეთანხმებას მიაღწია. შედეგად გიორგი ინგლისში ერთწლიანი იჯარით გადავიდა, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალია ის, რომ უოტფორდს მისი გამოსყიდვის უფლება აქვს. უოტფორდი ჩემპიონშიპში თამაშობს, რომლის პირველი ტური 5 აგვისტოს გაიმართება. გუნდის მთავარი მწვრთნელი კი ბრემენის ვერდერის და მიუნხენის ბაიერნის ყოფილი ფრანგი მცველი ვალერიან ისმაელია. საბა ლობჟანიძე კი კარიერას ამერიკულ MLS-ში გააგრძელებს და ატალანტა იუნაიტედის ფეხბურთელი იქნება. ამერიკულმა კლუბმა ლობჟანიძე დევიდ ბექემის წესი დაიმატა, რას ნიშნავს ეს უფრო ზუსტად. 2007 წელს MLS-ში დევიდ ბექემის დასაინტერესებლად მათ სპეციალური წესი შეიმუშავეს, რაც კლუბებს საშუალებას აძლევდა ევროპიდან გაფორმებული ფეხბურთელებისთვის ადგილობრივ მოთამაშეზე დაწესებულ ლიმიტზე მეტი გადაეხადათ. MLS-ის კლუბებს შემადგენლობაში სამი ასეთი ფეხბურთელის ყოლის უფლება აქვთ. ატალანტა იუნაიტედი ამ მოთხოვნას აკმაყოფილებს. აქვე გეტყვით, რომ 28 წლის ლობჟანიძე 2024 წლის ივნისამდე ჰატაიასპორის საკუთრება. წამყვანი ესპანური გამოცემა მარკა კი გიორგი მამარდაშვილის საკითხს გამოეხმაურა და დაწერა, რომ ვალენსიიდან ქართველი მეკარის ტრანსფერი ჩიხშია შესული. მარკას აზრით, ღამურები მამარდაშვილის გაყიდვას მხოლოდ იმ შემთხვევაში მოახერხებენ, თუ კი იმ ფასს დასთანხმდებიან, რომელზეც აქამდე უარს ამბობდნენ.
დიდი ხანია ყოველთვის ცნობილია, რომ ვალენსიას გიორგი მამარდაშვილის გაყიდვა სურს. თითქოს ორივე მხარე თანახმაა და ტრანსფერს ხელს არაფერი უნდა უშლიდეს, თუმცა საკითხი წინ არ მიდის. რეალურად ვალენსიელები ქართველ მეკარეს უკვე დამშვიდობებულნი იქნებოდნენ. მასში შეთავაზებული 20 მილიონი ევრო რომ აეღოთ, თუმცა ეს არის სურვეს და ახლა უცნაურ ვითარებაში იმყოფებიან. თუ კი კლუბს მძიმე ფინანსური სიტუაციის გამოსვლება სურს, ის წინადადება უნდა მიიღოს, რომელიც ადრე დაბლოკა. ვალენსიას მოუწევს მამარდაშვილს 20 მილიონი ევროს სანაცვლოდ გამოეთხოვოს. თუ რატომ უჭირს კლუბს ამ ნაბიჯზე წასვლა, რთული გამოსაცნობი არა. ქართველი გოლკიპერი მხოლოდ 22 წლისაა და უდავოა, რომ წლებთან ერთად მისი კლასი და ღირებულებაც მოიმატებს. სხვა საქმეა, რომ ვალენსიას ამდენი დრო აღარ გააჩნია. თუ კი კლუბმა მამარდაშვილი და იუნუს მუსა ვერ გაყიდა, მომავალი სეზონისთვის პრობლემები კიდევ უფრო გახმავდება. შეგახსენებთ, რომ გიორგის ღამურებთან კონტრაქტი 2027 წლამდე აქვს გაფორმებული. მისი გამოსასყიდ თანხად კი კონტრაქტში 100 მილიონი ევროა მითითებული. გასული სეზონის შემდეგ ქართველი მეკარე არაერთ ევროპულ კლუბს დაუკავშირეს. ბოლო პერიოდში კი ყველაზე აქტიურად მიუნხენის ბაიერნზე იწერებოდა. ახლა კი დაპირებული ვიდეო. კვარას, ყველა მომენტი ჟირონასთან. და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.